არის საზოგადოებაში ხალხი, რომელთაც აქვთ ეჭვები და კი ბატონო და თქვენ სწორედ ამის გამო დაგჭირდათ თუ არ ვცდები გუშინ სპეციალური მიმართვა სინოდისადმი. თქვენი ძალიან ესეთი ნორმალური საქმიანი ურთიერთობა მე მახსოვს, მაგალითად საპატრიარქოსთან არაერთხელ ბრძანდებოდით ადრე, როცა იწყებოდა ეს ასე ვთქვათ პანდემია. რატო გაჩნდა ახლა პრობლემა ამ თვალსაზრისით? იმიტომ რომ დღესაც კი მოვისმინეთ მაღალი იერარქების მიერ გამოთქმული სურვილი, რომ თითქოს მათ არ აქვთ საკმარისი ინფორმაცია განსაკუთრებით ასტრაზენეკასთან დაკავშირებით. ცალკეულმა ეპისკოპოსებმა ინფორმაციული თვალსაზრისითაც შემოიტანეს ფაქტები, რომლის გადამოწმებაც ძალიან რთულია და ახლა მე მინდა უბრალოდ თქვენ კითხოთ, მაგალითად საუბარია იმაზე, თითქოს ასტრაზენეკას ვაქცინა დამზადებული არის მკვდარი ნაყოფის უჯრედების გამოყენებით და ასე შემდეგ, რაც ეთიკური და რელიგიური თვალსაზრისით უქმნის პრობლემებს ადამიანებს, რომელთათვისაც ეს კომპონენტი მნიშვნელოვანია. მოკლედ, აი ამ ტიპის კითხვები როცა ჩნდება, რატო ჩნდება კომუნიკაციის პრობლემა საპატრიარქოსთან? მათ თქვეს, რომ ეკლესია პასუხისგებლობას ვერ აიღებს ვაქცინაციის პროპაგანდასთან მიმართებაში, რადგან ეს ჯანდაცვის მუშაკთა კომპეტენცია და პასუხისგებლობაო. პრინციპში ამაში ვერ შეედავები, თუმცა პრობლემა როცა ანტიპროპაგანდა მიმდინარეობს აქტიურად და მოდით აქ გავცეთ ეს პასუხები კითხვებზე, რომელიც საჯაროდ ისმებოდა სამღვდელო ცალკეული სამღვდელოების წარმომადგენლების მხრიდან. ამ თვალსაზრისით აქვს თუ არა საფუძველი საეკლესიო პირებს, ან უბრალოდ თუნდაც მორწმუნე ადამიანებს, რომელთათვისაც მოძღვრების კურთხევა პირდაპირ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ყველაფერი გაითვალისწინონ? დიდი მადლობა. მე გაქცემთ ამ კითხვაზე პასუხს, მაგრამ მე მხოლოდ სინოდისთვის და ეკლესიისთვის არ მიმართავს. ამ დღეებში მე მიმართვა გავაკეთე ასევე ჩემი კოლეგებისადმი, რომელიც გავრცელდა როგორც სოციალური მედიით, ისე წერილობით მიემართა ყველა სამამდღოფოს, ყველა სამედიცინო დაწესებულებას, იმიტომ რომ მოიხსენებათ, მე ამ თემის წევრი ვარ დიდი ხანია უკვე და მაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა ძალიან ბევრ ადამიანთან, ვინც სამედიცინო სფეროში მონაწილეობს. და მიუმართე მათ. ასევე მიუმართე თქვენს კოლეგებს, ბატონო გიორგი, რამოდენიმე ბრიფინგის დროს, იმიტომ რომ ხარდაჭერას ვაქცინაციის ამ პროცესის დროს, და ეს არ არის მოგეხსენებათ ამ მასშტაბის კამპანია ვაქცინაციასთან დაკავშირებული არ განხორციელებულა ჯერჯერობით მსოფლიოში. ყველაზე დიდი კამპანიაც კი, რომელიც იყო ყვავილის აღმოფხვრის კამპანია, რომელიც მიმდინარეობდა 79 წლიდან 1979 წლამდე, მაშინაც კი ამ მასშტაბის, თქვათ, აცრები არ განხორციელებულა. მითუმეტეს ერთი წლის განმავლობაში. რამოდენიმე ციფრს გეტყვით, რომ დღეს რომ საზოგადოებრივი იმუნიტეტი გლობალურად, ანუ წერტილი რომ დაესვას გარკვეულად პანდემიას, 70% მოსახლეობის მოზრდილის აიცრას, დაახლოებით უნდა განხორციელდეს 5 მილიარდამდე ადამიანის აცრა. მოზრდილ ადამიანებზეა საუბარი, ცოტა მეტი, ორჯერადად. წლის განმავლობაში ჩვეულებრივი ახლა რუტინული იმუნიზაციის დროს მსოფლიოში ხორციელდება დაახლოებით, გამოდის იწარმოება 3 მილიარდიდან 3.5 მილიარდამდე ვაქცინის, სხვადასხვა ვაქცინების დოზა. ამიტომ გასასამაგებელია ყველაფერი ეს. საქართველოში ჩვენ წრით ყოველწლიურად 1 მილიონი აცრა ვიზიტი გვაქვს. წელს რომ ჩვენ სამიზნეს 60% მივახციოთ, დაახლოებით 3.9 სუმცირე 3.4 მილიონი აცრა ვიზიტი უნდა განხორციელდეს და ამისთვის 3.9 მილიონი ვაქცინა გვჭირდება თავისი დანაკარგით. ანუ ეს არის ისეთი პროცესი, სადაც ძალიან ფართო მხარდაჭერა ჭირდება სამედიცინო პერსონალს, მათ შორის თქვენი ჟურნალისტთა კორპუსის, მათ შორის ჩვენი ექიმების, მათ შორის მთლიანად საზოგადოების. და რადგან ეკლესია გუშინ იმ ლაივში შემომივიდა ის კითხვა, რასაც თქვენ ახლა მისვავთ ამ ემბრიონალურ უჯრედებთან დაკავშირებით, და ამიტომ გავაკეთე მე ეს მიმართვა. ამიტომ ეს არის ისეთი საკითხი, მე თავის დროზე ბევრჯერ, როცა სამინისტროში მუშაობდი, ეთიკურ კომისიას ხელმძღვანელობდი და ამ ტიპის კითხვებზე ხშირად ჰქონდა ხოლმე ჩვენ, არა მარტო ვაქცინებთან, იგივე სხვადასხვა უჯრედულ მეთოდებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ამ თემაზე
და ამიტომ გავაკეთე ეს მიმართვა გუშინ და დღეს სხვათაშორის სანამ ახლა თქვენთან ეთერში ვიქნებოდი დაახლოებით 1-2 საათიც წინ მქონდა საუბრები საპატრიარქოს საკმაოდ ნუ არ დავასახელებ ახლა მე სახელებს და გვარებს, მაგრამ მაღალი იერარქიის მღვდელმთავრებთან, რომ ჩვენ მზათა ვართ ამ შემთხვევაში დაავადებათა კონტროლის ცენტრის პასუხისგებლობა, რომ ნებისმიერ იმ კითხვაზე, რაც სინოდის განჩინებს, წმინდა სინოდის განჩინებაში არის იქ სამი კითხვა, მზათა ვართ ჩვენ მრგვალი მაგიდის რეჟიმში შევხვდეთ საპატრიარქოს წარმომადგენლებს და ყველა ეს საკითხი გავიაროთ. ისევე როგორც გაზაფხულზე მე მოვიყვანე ეს მაგალითი გუშინაც, რომ ძალიან სერიოზული იყო საპატრიარქოს და ჩვენი ეკლესიის მხარდაჭერა იმ საგანგებო მდგომარეობის და განსაკუთრებით წინასა აღდგომო და შემდგომ დიდი ბრწყინვალე შვიდეულის პერიოდში, რომ ადამიანები ჩვენ შედარებით მსუბუქად გავიარეთ. ბატონო ამირან, დაიგეგმა თუ არა ეს შეხვედრა საპატრიარქოს და უკვე შეთანხმდა თუ არა, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ძალიან აქტიური ჩართულობაა საჭირო და საერთო ეროვნული ძალისხმევა დრო არ ითმის და დაიგეგმა თუ არა ეს შეხვედრა უკვე. დიახ, მითხრეს რომ აუცილებლად ასეთი შეხვედრა შედგება და იქნება ახსნა განმარტება ჩვენ რა თქმა უნდა. ბატონო, აი დეტალურად ჩვენ ახლა ამის მოყოლას და ახსნას არ გთხოვთ, მაგრამ შეგიძლიათ თუ არა გითხრათ, რომ ის სამი საკითხი კითხვა რომელიც ამ სინოდის განჩინებაში არის, თქვენ გაქვთ დასაბუთებული პასუხი ამ კითხვაზე, რის გამოც სინოდის წევრები აღარ უნდა ნერვიულობდნენ ამას. სრულად მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ინსტიტუტი გახლავთ სამეცნიერო ინსტიტუცია და ჩვენ ყველა ფერზე ვაპელირებთ მხოლოდ მტკიცებულებაზე და